საკპატენტის შენობის დაბრუნებას ითხოვს თანამშრომლების განცხადებით წინა ხელისუფლებამ ორგანიზაცია ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დახურა და შენობა ჩამოართვა. თანამშრომლები ამბობენ, რომ ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრი თვით დაფინანსებაზეა. შენობის გარეშე დარჩენილ თანამშრომლებს იმედი აქვთ, რომ ვითარება მალე გაირკვევა. მოხდა სულად უსამართლო პროცესი, როდესაც შემოვიდა უცოდინარი ხალხი, გაათავისუფლეს თანამშრომლები, საუკეთესო ექსპერტები, ნაცადი ექსპერტები, საერთაშორისო დონის აღიარების მქონე ადამიანები, გაუშვეს სამსახურები და სამი წლის წინ, როდესაც ახალი ადმინისტრაცია შემოვიდა საკვატენტში და დაიწყო თავისი საქმიანობა, მოხდა სრულიად გაუგონარი რამ, გამეფთა საშინელი ტერორი. რაში გამოიხატებოდა ახლა ეს ყველაფერი? დაიწყო ძველი პროფესიული კადრების თანდათან შევიწროვება, თანამდებობიდან ნელ-ნელა თითო-თითო საფეხურით უკან დახევა და შემდეგ მათი გათავისუფლება.